Ratom ebrzodnen Ivane Javakhishvilis da vin iqnen isini vinc did metsniers falsifikators da istoriis gamqalbebels ezaxtren. Es qualoferi Georgi Kalandias rubrikashi ambebi khelovnebis sasakhlidan. Მოგესალმებით, მოგესალმებით. ვერასოდეს ვუგებდი იმ თავადებს, რომელთა ოჯახშიც ქართულ ენაზე საუბარი ეთაკილებოდათ. დედმამამ და ძმა ყრმობიდანვე დაგვაჩვია ქართულ საუბარს და უცხო ენას მხოლოდ ცოდნის გასაღმავებლად ვიყენებდით. მაგიტომაც ქვია ხო ალბათ უცხო ენას უცხო და არა მშობლიური. ეს სიტყვები ეკუთვნის ივანე ჯავახიშვილს, უდიდეს ქართველს, რომლის ღვაწლის შედეგია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ქართველი ერის ისტორიის მრავალტომეული და ვინ იცის და ვინ ჩამოთვლის კიდევ რამდენი რამ. თუმცა ივანეს სიცოცხლის გზა მძიმე იყო და მე ვიტყოდი ტანჯვით ახსავსე, ტკივილებით გაჯერებული, რომელზეც დღეს ვისაუბრებთ. ახლა მე ვთხო, ეკრანზე გამოჩნდება ყმაწვილი ივანე ჯავახიშვილი. Man 1895 წელს პეტროგრადის უნივერსიტეტში ჩააბარა. მომავალი მეცნიერი ამბობდა, აღმოსავლურ ენათა ფაკულტეტი იყო ერთადერთი, სადაც ქართული სიტყვიერების კათედრა ფუნქციონირებდა. გამიზნულად ჩავაბარე, რათა ამ ფაკულტეტზე სწავლით მომავალში მეტი სარგებლობა მომეტანა სამშობლოსათვის. სარგებელი კი მართლაც აუწონავი მოიტანა. სამშობლოში დაბრუნებულმა პრივატ დოცენტმა ივანე ჯავახიშვილმა თავის თანამოაზრეებთან ერთად უდიდესი საქმე გასწია, უდიდესი მოსამზადებელი სამუშაო და 1918 წლის 26 იანვარს თბილისში ქართული უნივერსიტეტი დააფუძნა. ცოდნის ტაძრად მონათრული უნივერსიტეტი იქცა არამარტო ქართველი ახალგაზრდობის განათლების კერად, არამედ ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობის თვითშეგნების თავისებურ კერად, რომელმაც საქართველოს უახლოეს ისტორიაში უდიდესი როლი შეასრულა. 1921 წლის თებერვალში, როდესაც მტერი, ანუ საბჭოთა რუსეთი საქართველოს მოადგა, ივან ჯავახიშვილმა გენიალური სიტყვებით მიმართა სტუდენტებს: შვილებო, ჩემი მოვალეობა თქვენ წიგნისა და კალმისაკენ მოგიწოდოთ, მაგრამ ერის ცხოვრებაში არის ისეთი მომენტი, როცა საჭიროა ყველაფერი განზე გადადო და იარაღით ხელში მტერს მიეგებო და აი მეც თქვენ დღეს იარაღისაკენ მოგიწოდებთ. მიუხედავად თავდადებული ბრძოლისა, 1921 წელს საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა დამარცხდა. ხელისუფლების წარმომადგენელთა უმრავლესობამ გაქცევით უშველა თავს, მათი ნაწილი ჯერ დასავლეთ საქართველოში წავიდა, შემდეგ კი ემიგრაციაში გადაიხვეწა. მათ წასვლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს ივანე ჯავახიშვილსაც შესთავაზეს. არსებობს მოგონება, რომ ნოე ჟორდანიამ პირადად მას გაუგზავნა მანქანა იმისათვის, რომ მოეხდინა ევაკუაცია სახლიდან ნივთებისა და ოჯახის წევრებისა და დაეტოვებინა საქართველო. მაგრამ ივანემ საქართველოში დარჩენა ამჯობინა. შეწყვიტე უნივერსიტეტში ლექციები, ურდული გადავკეტე ცოდნის ტაძრისა. დღეს უნივერსიტეტიც გლოობს მშობელი ქვეყნის დამოუკიდებლობის დაკარგვას. სასწავლებლის კარი ჩაკეტილია. ახლა თუ უნდა მოვიდნენ, ბევრს ვეღარაფერს დაგვაკლებენ. ესეც ივანეს სიტყვებია და რა თქმა უნდა მას ამ განწყობას არავინ არაპატიებდა, მით უმეტეს საბჭოთა საქართველოში. ივანეს კი ძალიან კარგად ესმოდა, რომ საბჭოთა საქართველოში მას ცხოვრება კარგს არაფერს უქადდა. მისთვის ალბათ პიროვნულად უმჯობესი იქნებოდა, რომ მოღვაწეობა მშვიდად განეგრძო ევროპის რომელიმე პრესტიჟულ უნივერსიტეტში, მაგრამ მან ვერ შეძლო თავისი ძალისხმევით შექმნილი უნივერსიტეტის მიტოვება და კიდევ კარგი, რომ მან ეს არ გააკეთა, რადგან დედა უნივერსიტეტი პირველივე დღეებიდან, გასაბჭოების პირველივე დღეებიდან უდიდესი განსაცდელის წინაშე აღმოჩნდა. ამ სიტყვების დასტურა წაკიკითხავთ ერთ პატარა ფრაგმენტს მისი ქალიშვილის, ნათელა ჯავახიშვილის მოგონებიდან. ქალაქში დაბნეულობა, 1000 ზღაპრულ ხმას ავრცელებენ. ყველა არამზადა ცდილობს ამ დაბნეულობით ისარგებლოს. ერთ დილას მამასთან სახლში მოდიან პროფესორები შალვა ნუცუბიძე და კორნელი კეკელიძე. ძალიან აღელვებულები არიან და აცნობენ, რომ არშაკ ბაბოვი მოითხოვს უნივერსიტეტის გასაღებს. ვინ იყო არშაკ ბაბოვი, რა უნდოდა მას უნივერსიტეტში და როგორ მოიქცა ამ განსაცდელი ჟამს ივანე ჯავახიშვილი, მოდით ამის შესახებ მის მოგვარე ისტორიკოს პროფესორ ნიკო ჯავახიშვილს მოუსმინოთ. მასთან მოვიდნენ სახლში უნივერსიტეტის პროფესორები, მათ შორის აკაკი შანიძე, და უთხრეს მათ, რომ არშაკ ბაბოვი ითხოვს უნივერსიტეტის გასაღებს.
Am periodisch Universität ist gerade bei Rot Akedili. Da hast du ja gesagt, dass ich das Jahr nicht auf Schule schätze. Und da gibt es auch schon die Arschak Babovi, Gachlot, Tbilis ist Kopili, Vizemeri, Kalakista, Wismuad Gile, Hatiso, Wismuad Gile, Daschnak Zutun ist Zeuri, Romulo Chatwal, Albatrops, Akartolos, Gasabtrobos, Tanirta, Terum, das Zeule, Bebiunda, Gaukundes. Da maskonda pretenzia, შემდეგ ის მუშაობდა ინდუსტრიული უნივერსიტეტის პროფესორად სხვათაშორის და კონდა პრეტენზია რომ ეს შენობა ეროვნული დაწესებულების შენობა მიეთვისებინა და იფიქრა არეულობით ესარგებლა. ასე რომ ჩვეულებრივი ავანტიურისტული საქციელია, მაგრამ ივანე ჯავახიშვილმა კატეგორიულად არ განაცხადა და უფრო მეტიც მე წარმოგები ახალი ხელისუფლების წინაშე. ის წავიდა უნივერსიტეტში, გააღო კარები და თქვა ეხლა მობძანდეს ვისაც უნდა. ჩვეულებრივ დაიკავა მან რექტორის კაბინეტი. Da ახალი ხელისუფლება როდესაც იწყებს რომ ესე იგი ვინ დარჩა ვინ წავიდა აღმოჩნდა რომ ივანე ჯავახიშვილი არ გაქცეულა ამა გადაარჩინა უნივერსიტეტი მაშინ ტაქსაქსოას დახურვას და ასე შემდეგ მოგვიანებით კი ძალიან ძვირად დაუჭდა უნივერსიტეტს და თვითონ ჯავახიშვილსაც მისი დარჩენა პირადად მაგრამ კიდევ გითხარით მისი გადაწყვეტილება იყო ძალიან პრინციპული რომ ვერ დატოვებდა ის ასეთი წვალებით და რუდუნებით შექმნილ უმაღლეს სასწავლებელს ქართულ ენაზე რომელიც უმაღლეს განათლებას იძლეოდა. კიცე გადაწყვეტილება. ნამდვილად და ისეთი ივანე ჯავახიშვილს როგორც ეკადრება. ერთ განსაცდელს მალე მეორე დაემატა. 1924 წელს საქართველოში მომხდარ ანტისაბჭოთა სახალხო აჯანყებას ბოლშევიკური რეჟიმის რეპრესიების შედეგად ემსხვერპლა ივანე ჯავახიშვილის არაერთი ნათესავი. დარბიეს მისი მეუღლის და მეუღლის ნათესავების სამკვიდრო და მალე დაატუსახეს თავად ივანე ჯავახიშვილი. სხვათა შორის ის თავისი ფეხით მივიდა გამომძიებელთან და ივანე ჯავახიშვილმა საპატიმროში ორი დღე გაატარა, მას ბრალი ვერ დაუმტკიცეს და ამის შემდეგ გაათავისუფლეს. მიუხედავად ასეთი განსაცდელისა, დიდმა მეცნიერმა მაინც მოახერხა სულიერი და ფიზიკური ძალების მობილიზება და მიერ წამოწყებული უდიდესი სამეცნიერო საქმიანობის თავდადებით გაგრძელება. ივანე კარგად აცნობიერებდა, რომ ეს აუცილებელი იყო ქართული უნივერსიტეტის გადასარჩენად. თუმცა ივანე ჯავახიშვილი თავისი დაბადების 50 წლისთავს დევნა შევიწროების პირობებში შეხვდა. ამ პროცესს საქართველოს იმჟამინდელი ხელისუფლება დირიჟორობდა ნახევარ საუკუნეს მიტანებულ ივანე ჯავახიშვილს რექტორის თანამდებობა დაატოვებინეს. როგორ მოხდა ყველაფერი ეს? ამის შესახებ მოდით კვლავ ისტორიკოს ნიკო ჯავახიშვილს მოუსმინოთ. Და შეხება იმ უნდობლობას, რასაც ივანე ჯავახიშვილის მიმართ იჩენდა ახალი ხელისუფლება, ეს გამომდინარეობდა ბატონ ივანეს პოზიციიდან. ის საქართველოს ისტორიის შესწავლას უდგებოდა არაკლასობრივი თეორიით, რასაკვირველია. მისი ნაშრომები ვერ იქნებოდა ბოლშევიკურად, ასე ვთქვათ, გამსჭვალული, რასაც ითხოვდა ახალი ხელისუფლება. ამიტომ საბჭოთა ხელისუფლება ეკიდებოდა ივანე ჯავახიშვილს უნდობლად და მათ ჰქონდათ პრეტენზიები მის მიმართ. აიძულეს 1926 წელს, რომ მას დაეტოვებინა რექტორის თანამდებობა და 1928 წელს, როდესაც აღინიშნა თბილისის უნივერსიტეტის დაარსების 10 წლისთავი, არც კი მიიწვიეს დაარსების ზეიმზე. მიუხედავად იმისა, რომ ივანე ჯავახიშვილის რექტორობა ჩამოართვეს და როგორც მოისმინეთ, იუბილეზეც კი არ მიპატიჟეს და მარსებელი, ამან ვერაფერი დააკლო მის ავტორიტეტს. ხელისუფლება აღნიშნულს კარგად ხედავდა. 1928 წლის 5 აპრილს ლავრენტი ბერია წერდა: უნივერსიტეტში ყველაზე დიდი გავლენით ძველებულად სარგებლობენ შოვინისტურ ანტისაბჭოურად განწყობილი პროფესორები. პროფესორი ივანე ჯავახიშვილი გაღმერთებულია. იგი სტუდენტობისათვის ნამდვილი კერპი გახლავთ. მაშინ როცა სტუდენტობამ საკმაოდ ცივად მიიღო ამხანაგი ფილიპე მახარაძე. საკმარისი იყო ვიღაცას ეხსენებინა ივანე ჯავახიშვილი, რომ დარბაზში შეუწყვეტელი ტაშისკრა და მისასალმებელი წამოძახილები გაისმა. რა თქმა უნდა, ივანე ჯავახიშვილს ამ პოპულარობას არავინ აპატიებდა. ამიტომაც ის ხელისუფლების დავალებით, ჩემთვის ეს ძალიან ძნელი წარმოსადგენია და აღსაქმელი, სტუდენტთა გარკვეული ნაწილი ყოველად ამაზრზენად ექცეოდა ივანე ჯავახიშვილს და პროფესორი დევნისა და შევიწროების ობიექტად აქცია. 1925 წელს თბილისის უნივერსიტეტში მომხდარ ერთ-ერთ ასეთ შემთხვევას გულის ტკივილით იგონებდა ფიზიკოსი ვახტანგ პარკაძე. პატარა მოგონებას აგიკითხავთ. ლექცია გაგვიცდა.
მეორე სართულის მოაჯირებზე ნახევრად ჩამომსხდარებით საუბრობდით. ისტორიის ფაკულტეტის სტუდენტებიც იყვნენ. როცა ვკითხეთ აქ უსაქმოდ რა დახართო, გვიპასუხეს. ახლა ჩვენთან ლექციას კითხულობს პროფესორი ივანე ჯავახიშვილი. Auditoriaში ორი მთვრალი სტუდენტი შემოვიდა და ვერაფრით ვერ გამოვიყვანეთ. ისინი აუცილებლად ჩაშლიან ლექციას. ჩვენ არ გვინდა ამის მოწმენი გავხდეთო. გამოსვლის ზარი ჯერ არისო დარეკილი, ივანე ჯავახიშვილი დავინახეთ. სრულიად დამშვიდებული, მაგრამ ფერკვთალი. Მისი დანახვისთანავე მოაჯირს ჩამოვეცალეთ და გავსწორდით. ეს არ გამოეპარა მას. ეტყობა ეს სიამოვნა. ჩვენ წინ შეჩერდა და მადლობა გვითხრა. ზარის დარეკვის შემდეგ შევიტყვეთ, რომ თვალებმა თავისი საქმე გააკეთეს და ივანე ჯავახიშვილი აიძულეს აუდიტორია დაეტოვებინა. სტუდენტთა ამ უზნეო ნაწილს თავხედობით და გაქანებით სიძულვილისა არც წამქეზებლები ჩამორჩებოდნენ. 1936 წელს ივანე ჯავახიშვილი წერდა. ძამძიმე სიტყვებია. განახლდა ჩემს წინააღმდეგ ბრძოლა. Ректорма Карло Орагвелидзем 3 საათიანი მოხსენება წაიკითხა უნივერსიტეტში, რომელშიც ყველა ჩემი ნაშრომის უვარგისობის დამტკიცებას ლამობდა. ბევრი შხამი პრორექტორმა გრიგოლ ჯანელიძემაც წამოანთხია და ზოგმა ჩემ ყოფილ მოწაფეთაგანმაც ისახელა თავი. მე გადავწყვიტე, რომ ამის შემდგომ უნივერსიტეტში დარჩენა აღარ შეიძლებოდა, რადგან ეს ჩემი თავმოყარეობის სრულ შელახვას უდრიდა და ამიტომ განათლების კომისარს განცხადება გადავეცი, შევწყვიტე ჩემი ნაშრომების გამოქვეყნებაც და სულ სხვა სპეციალობის საკითხებზე უნდა დავიწყო მუშაობა. ახლა მე თქვენ ეკრანზე გაჩვენებთ ректор Карло Орагвелидзе, გთხოვთ სამი მეერთე, აი ეს არის Карло Орагвелидзе, წითელი პროფესორს, არ ფიქრობთ რომ ეს რამე ეპითეტია, ეს მისი ოფიციალური წოდება, რომელიც მან სვერდლოვსკის უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მიიღო და აი ეს ახალგაზრდა კაცი 1935 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ректорად დაინიშნა. ერთ წელიწადში კი წაიკითხა ვრცელი მოხსენება ივანე ჯავახიშვილის წინააღმდეგ. Карло Орагвелидзе უნივერსიტეტის დამაარსებელს, ფალსიფიკატორსა და ისტორიული ფაქტების გამყალბებელს ეძახდა. ამ მოხსენებასთან დაკავშირებით ივანე ჯავახიშვილი წერდა: ცუდად გრძნობ თავს ძალიან. ყოველდღე ძლიერი ტკივილი მაქვს წყლულის გაღიზიანების გამო. ამ ფიზიკურ ტკივილზე ზნეობრივიც დაერთო. ორაგველიძის მოხსენების გამო ვერ წარმოვიდგენდი, რომ ადამიანის უანგარო მოღვაწეობის არსე უმოწყალო წაბილწვა თუ შეიძლებოდა. ამ ვაჟბატონის მტკიცებით საქართველოს საზღვრებზე ნაშრომი მეზობლების მძულვარებით დამიწერია. საერთოდ კი საქართველოს ისტორიის ფალსიფიკატორის სახელწოდების ღირსიც კი გამხადა. ანუ ვერც კი წარმომიდგენია, რომ ივანე ჯავახიშვილის მისამართით ასეთი რამ შეეძლოთ გაეკეთებინათ. რთული იქნებოდა. გეცნობა. აი ეხლა ნახავთ. ადვილად წარმოიდგენთ, თუ რა გუნებაზე უნდა იყოს ადამიანი, რომელმაც მთელი თავისი ძალღონე, ჯანმრთელობა საქართველოს ისტორიის შესწავლას შეალია. მაშინვე განცხადება შევიტანე, რომ უნივერსიტეტში ლექციების კითხვას მომავალ სემესტრში თავსვანებებ. ჩუმად ჩემს გულში ვიკლავ ჩემი მოღვაწეობის ამ საზიზღარი გაწმილების მცდელობას. მიუხედავად ამისა, ივანე დიდი ივანე, ასე ვიტყოდი, მორალურად მაინც ვერ გატეხეს. უნივერსიტეტიდან გაძევებული და უმძიმეს მდგომარეობაში ჩაყენებული ივანე ჯავახიშვილის რეაბილიტაცია მხოლოდ მისი სიცოცხლის უკანასკნელ წლებში მოხდა. სიკვდილამდე 3 წლით ადრე. ამის შესახებ ნაკლებად იცის ქართულმა საზოგადოებამ. ამაში კი გადამწყვეტი როლი შეასრულა ერთმა ფაქტორმა. თუ რა იყო ეს ფაქტორი, მოდით ამის შესახებ კვლავ ისტორიკოს ნიკო ჯავახიშვილს მოუსმინოთ. 1927 წელს ხდება მოვლენა, რაც кардиналურად ცვლის ბატონი ივანეს ცხოვრებას. მისი ბედი და ინტერესთა ერთი ძალიან გავლენიანი ქართველი. ეს გახლდათ ალექსანდრე სვანიძე, სტალინის პირველი ცოლის ძმა, რომელსაც სტალინი დიდ პატივს სცემდა და აფასებდა. იმდენად რომ მან შეძლო მიეწოდებინა სტალინისთვის ივანე ჯავახიშვილის ნაშრომი, ძირითადი ნაშრომი ქართული ერის ისტორია, რომელიც სტალინი მოგეხსენებათ ყველაფერს კითხულობდა, რაც აინტერესებდა, ძალიან ყურადღებით წაუკითხავს და შემდეგ უთქვავს: ეს რამხელა მეცნიერი ყოლია ქართველებს, რას აკეთებს, რა უნდა გააკეთო, სახლში ზის და არასოდეს არ მუშაობს, როგორ შეიძლება ესეთი კაციო არ იყოს გამოყენებულიო და
უცებ შეიცვალა, აი ჯადოსნური ჯოხის ერთი დაკვრით შეიცვალა მისი მდგომარეობა რადიკალურად. მიუხედავად იმისა, რომ ივანე ჯავახიშვილის რეაბილიტაცია მოხდა, დაფასდა მისი ღვაწლი და დამსახურება, დიდ მეცნიერს არასოდეს შეუქმნია საკუთარ თავზე ზეაღმატებული წარმოდგენა. ის განსაკუთრებული თავმდაბლობით გამოირჩეოდა მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე. ივანე ჯავახიშვილი საკუთარ თავს პატარა ჭიანჭველას ადარებდა, არსებობს ამისი ცნობილი გამოთქმა. ამის დასტურად ახლა მე შემოგთავაზებთ ერთ უნიკალურ ჩანაწერს, რომელიც ხელოვნების სასახლეში ინახება და სადაც ივანე ჯავახიშვილი საკუთარ თავზე საუბრობს. მოდით ერთად მოუსმინოთ. ის განსაკუთრებული პატირის ცემა, სიყვარულის გამოხატულება, რომელიც თქვენ ინებეთ, მე მიმაჩნია გადაჯერდებულად ჩემთან. ქართული გულუხვობით აიხსნება ეს. მე ჩემ თავს, ჩემს მოღვაწეობას სრულებით ისე დიდად არ ვახასებ, როგორც თქვენ გლებავთ. ხშირად მე ჩემი მოღვაწეობა წარმომიდგენია ისე, როგორც ჭიანჭველა პატარა, რომელიც ეფოთინება დიდ მარცვალს და მიაქვს. ჩემს მოღვაწეობაში მე ხელმძღვანელობდი ერთ ხალხურ ლექსიკს, რომელშიაც შვენივრად არის გამოხატული ქართველი ხალხის ზნეობრივი მოძღვრება აუცილებლი მაუცილებლობის შესახებ, რომელსაც უნდა ადამიანი აღმაყოფილებდეს. კარგი ვარ, იმას ნუ იტყვი, თავს ნუ დაუცხე ქებასა. კარგი ჩვენც მოგვეწონება, ცუდი არც და ის დედასა. როგორ ვიკადრებ მე, რომ თქვენ წინაშე ჩემ შესახებ რამე ვთქვა იმაზე მეტი, რაც ხვებ შეუძლია ცვა. ეს არც საკადრისია ჩემ ხურივ და არც ამას მიკარნახებს ქართველი ხალხის ზნეობრივი მოძღვრება. საოცარი სიტყვებია. საოცარი გენიალური სიტყვებია. ნამდვილად. და ბოლოს, სიცოცხლის ციკლი მუდამ სიკვდილით მთავრდება. სევდიანა წერს პროფესორი ივან ჯავახიშვილის ბიოგრაფი სერგო ჯორბენაძე. ადამიანებს ერთხელ და თანაც დროებით ეძლევა სიცოცხლე. ასე იყო ივანე ჯავახიშვილის შემთხვევაშიც. 64 წლის მეცნიერი 1940 წლის 18 ნოემბერს ხელოვნების მუშაკთა სახლში ლექციას კითხულობდა. დარბაზი გადაჭედილი იყო. ამბობენ, ბოლო წამამდე არ დაუკარგავს საკუთარ თავზე კონტროლი. არისტოკრატიული რაინდობით ებრძოდა სიკვდილს. თითქოს მსმენელის ერიდებოდა, თავის ჩაქინდვრა არ უნდოდა. ბოლოს მაინც სიკვდილმა აჯობა. მანაც იდაყვზე დაყრდნობით ხელისგულზე ჩამოდო თავი. ეს ივანე ჯავახიშვილის უკანასკნელი ლექცია იყო. ასეთი იყო ამბები ხელოვნების სასახლიდან, რომელიც უდიდესი ქართველის ივანე ჯავახიშვილის. უდიდესი მადლობა გიორგი. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესო იყო და ბოლოს სევდიანი. ხო, თან ეს მუსიკაც რო დაგხვდა. დიდი მადლობა. მადლობა.